სტუმრად ვართ ჩვენ ბენეფიციარებთან უფასო სასადილოში. იცით რომ მუშაობს პროგრამა ჩვენთან თბილი სადილი და მოკლედ ბენეფიციარებს მოუტანეთ საახალწლო შობა ახალი წლის აღსანიშნავად ტკბილეული, სხვადასხვა ნუგბარი, სხვადასხვა ნობათი და თითოეულ მათგანს ექნება საშუალება, რომ ოჯახებში წაიღონ და ახალი წლის ასე ვთქვათ, ტკბილეული მიიტანონ ოჯახებში. ვულოცავ თითოეულ მათგანს, ვულოცავ ყველა ზესტაფონელს შობა ახალი წლის შემობრძანებას და ვისურვებ, რომ რაც შეიძლება მეტი ბედნიერი ოჯახი გვყავდეს შობა ახალ წელს. აღნიშნული ტიპის საჩუქრები მიიღეს ამავდროულად ორგანიზაცია ორიონის ცხოვრების მეგზური ბენეფიციარებმა და ამავდროულად მიიღეს კატარზისის წარმომადგენლებმაც ბენეფიციარებმა. ჩვენ გვქონდა ამავდროულად გვერდით დგომის პროგრამა ბავშვთა განყოფილებიდანაც და გარკვეული საჩუქრები დღეს მივეცით ოჯახებს, ვინც აი ბავშვთა განყოფილების პროგრამაში ხვდებოდნენ და ასე რომ გვქონდა მცდელობა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ბედნიერი ოჯახი ყოფილიყო და იყოს საახალწლო. შობა ახალი წლის დღესასწაულთან დაკავშირებით 115 ბენეფიციარმა ისარგებლა სასაჩუქრე პაკეტით. ეს არიან ბენეფიციარები, რომელნიც ყოველდღიურად ცადილობენ უფასო სადილით მუნიციპალიტეტის პროგრამის ფარგლებში. ჩვენ შევდივართ და სასაჩუქრე პაკეტს გადავცემთ ორგანიზაცია ორიონს, 86 ბავშვს გადავცემთ პაკეტს, ასევე ცხოვრების მეგზურს, ცხოვრების მეგზურია ზრუნველობა მოკლებული ბავშვების დახმარებას უწევთ ამ შემთხვევაში და გადავცემთ 28 პაკეტს. კათარზისმა მიიღო უკვე ვიყავით კათარზისში, 120-მა ბენეფიციარმა ორგანიზაცია კათარზისში გადავეცით 128 ბენეფიციარს. ყველას ვულოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, ბედნიერებას, სიხარულს და ყველაფერს კარგს ვუსურვებთ.